ხალხის უფლებებია დაცული. გეკითხებით და თქვენ უპასუხეთ. აი კონკრეტულად რაში ხალხის უფლებები არის დაცული. ყოველ დღე რო ქუჩაში ხალხს ახოცავენ, ვინ არის პასუხისმგებელი? რა ვიცი, მეტნაკლებად ალბათ. მეტნაკლებად არ არის დაცული ბავშვთა უფლებები და ძალიან ბევრი ბავშვია, თუნდაც სოციალურად დაუცველები უკვე, რომ არ აქვს ბევრი რამის შესაძლებლობა, თუნდაც ტანსაცმელი და გართობა რო გვერდზე გადავდოთ, საჭმლის ფული კი ბევრს არ გააჩნია, მაგაზეც რომ ვიმსჯელოთ. დაცული არის, განა არ არის, მაგრამ ბავშვებისა ეგრე კი არ უნდა იყოს, როგორც ადრე იზრდებოდნენ ბავშვები სკოლაში, აი ისე უნდა აღიზარდონ და მაშინ იქნება ყველაფერი დაცული. როგორ არ არის შულო დაცული? არ არის დაცული ბავშვებს საერთოდ ეგრეა, უნდა დაიცვას ბავშვები, ის არის. ბავშვებს პატივი უნდა ვცეთ და მე მგონი რომ მთავრობაც იცავს ბავშვებს. კიდევაც შიმშილობენ, ოჯახური ძალადობაც არის მშობლებისგან, თუნდაც სკოლებში მასწავლებლებისგან.